ფასოთ მიიღე შეიძლება. საკრებულოსთან ყველა. ხოვ თვალ 2 საათზე მოვბრძანდით საკრებულოსთან. მე მყავს სამი შვილი და ჩემ შვილებს არსაც ასასვლელი არა აქვთ ამ ქალაქის გარდა. არსაც საცხოვრებელი არა აქვთ ამ ქალაქის გარდა. ჩემი კოლეგებისგან განსხვავებით, ბიძინა ივანიშვილის ოჯახის წევრებისგან განსხვავებით და დიახ მე მინდა და ჩემს მეგობრებს გვინდა რომ ჩვენმა შვილებმა ამ ქალაქში იცხოვრონ და ისუნ თქონ თავისუფლად, ისუნ თქონ ის სუფთა ჰაერი რომელიც მათ ნამდვილად დაიმსახურეს და რომელსაც დღეს ბიძინა ივანიშვილი ართმევს ჩვენ შვილებს. მოვბრძანდით 2 საათზე შევიკრიბოთ ერთად გავაპროტესტოს ეს მამნებლური და დანაშაულებრივი გადაწყვეტილება. ერთად შევაჩეროთ ბიძინა ივანიშვილისთვის ერთლარად ამხელა ქონების გადაცემა. ერთად მოვიპოვოთ ჩვენი შვილებისთვის სასუნთქი არეალი, ერთად შეუნარჩუნოთ ჩვენ შვილებს სუფთა ჰაერი. დიდი მადლობა ბატონი ირაკლი. შემდეგ ბატონ დავით მიჩენ შესაძლებლობა